საქართველოს ხელისუფლება ქვეყანაში 5 წლის წინ გაუქმებული ანტიმონოპოლიური სამსახურის აღდგენას აპირებს. ამ გადაწყვეტილების შესახებ განცხადება ეკონომიკის მინისტრმა ქართულ-აზერბაიჯანულ ბიზნეს ფორუმზე გააკეთა. ეს იქნება დამოუკიდებელი სტრუქტურა, რომელიც აბსოლუტურად დამოუკიდებელ სტრუქტურა ჩამოყალიბდება. რა ფუნქციები ექნება? სამწაო თვითონ სახელში არის ნატკომი ანტიმონოპოლიური. უცნობია კონკრეტულად როდის და როგორ აღდგება ეს უწყება. ცნობილია მხოლოდ ის, რომ ანტიმონოპოლიური სამსახურის მოვალეობაში შედის კონკურენციის უზრუნველყოფა და მონოპოლიური საქმიანობის აღკვეთა ბაზარზე, მოხმარებელთა უფლებების დაცვა, სარეკლამო საქმიანობის რეგულირება, სასაქონლო და საფინანსო ბაზრების ანალიზი. დავით ონოფრიშვილი ერთ-ერთია ვისი მონაწილეობითაც 1996 წელს ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა მიიღეს. თუმცა 2005 წელს ხელისუფლების გადაწყვეტილებით ეს კანონი თავისუფალი ვაჭრობისა და კონკურენციის შესახებ კანონით ჩაანაცვლეს და ანტიმონოპოლიური სამსახურიც გაუქმდა. დავით ონოფრიშვილი მიიჩნევს, რომ ახალი კანონი აღარ არეგულირებს მონოპოლიურ საქმიანობას და არც ზღუდავს მას. ფინანსთა ყოფილი მინისტრი ფიქრობს, რომ ხელისუფლების გადაწყვეტილება ამ სტრუქტურის აღდგენის შესახებ ევროკავშირისა და ევროკომისიის კრიტიკულმა დასკვნებმა განაპირობა. ძალიან ეჭვმებარება, რომ ვინმეს კეთილინებით ან სურვილით დღეს საქართველოს თავრობაში ამის ნაბიჯის გადადგმის სურვილი ჰქონდა. არსებული სამსახური ვერანაირ დამოუკიდებლობას დღევანდელი მდგომარეობით შემხედვარი ვერ გამოიჩენს და ფაქტიურად ეს იქნება ის ფასადი, რითაც იქნება ნათქვამი, რომ ჩვენთან შეიქმნა ანტიმონოპოლური სამსახური. დავით ონოფრიშვილი დარწმუნებულია, რომ ქვეყანაში არაკონკურენტული გარემოს ჩამოყალიბება, სამომხმარებლო ბაზარზე ფასების ზრდა და პროდუქციის ხარისხის გაუარესება სწორედ ამ სამსახურის გაოქმებამ გამოიწვია. ფუნქცია გარემოში იგივეა აბსოლუტურად. ანტიმონოპოლიური სამსახურის აღდგენის ინიციატორები ქრისტიან დემოკრატებიც იყვნენ. თუმცა ლევან ვეფხვაძე დღეს ამბობს, რომ ხელისუფლება არა ამ სამსახურის აღდგენას, არამედ უკვე არსებული კონკურენციის სააგენტოს სახელის შეცვლას აპირებს. ჩვენ ვითხოვთ, რომ მხოლოდ ფასადურად სათაური კი არ არსებობდეს, იყოს ძლიერი ინსტიტუტი, რომელიც გამოავლენს ყავს თუ არა შაქარში, შაქრის ბიზნესში მონოპოლისტები, რატო არის ამ ხელაფასი შაქარზე, ყავს თუ არა საწვავში მონოპოლისტები და ამის მიზეზი ხო არ არის ბენზინის და დიზელის ასეთი ფასები. ანუ ამ სამსახურის მთავარი ფუნქცია უნდა იყოს მონოპოლიების გამოვლენა და ამ გზით გაზრდილ ფასებთან ბრძოლა. სტრუქტურის რეალურად აღდგენის არჯერა გია ხუხაშვილსაც. ეკონომიკის ექსპერტი ფიქრობს, რომ ანტიმონოპოლიური სამსახურის გაუქმება თავის დროზე მისი არაეფექტური მუშაობის მიუხედავად მაინც დანაშაული იყო. არასოდეს ხელისუფლება ამ სამსახურს არ მისცემს იმის საშუალებას, რომ რეალურად ებრძოლოს მონოპოლიებს. ეს არის გამორიცხული, იმიტომ რომ მონოპოლისტი თვითონ ხელისუფლებაა. დღეისთვის ზუსტი ინფორმაცია საქართველოში მოღვაწე კომპანიების მონოპოლიური საქმიანობის შესახებ არ არსებობს. ამ ინფორმაციის დაზუსტება და შესაბამისი რეაგირება სწორედ მომავალი ანტიმონოპოლიური უწყების საქმე იქნება.